ბათუმის მერიამ ქალაქში მოქმედი მუნიციპალური სასადილოების სანიტარული შემოწმება დაიწყო. ქალაქის გარემოსდაცვითი და სანიტარული ზედამხედველობის განყოფილება მონიტორინგის შედეგად საკვების კალორიულობასაც დაადგენს სამსახურმა ყოველთვიური მონიტორინგი დღეს აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროში არსებული ლაბორატორიის თანამშრომლების თანხლებით დაიწყო. დარღვევის აღმოჩენისას კონკრეტულ სასადილოს გამოსასწორებლად გონივრული ვადა მიეცემა, გამოუსწორებლობის შემთხვევაში კი ჯარიმა დაეკისრება. ქალაქის მასშტაბით მოქმედი ხუთი სასადილოს შემოვლას სამი დღის განმავლობაში განახორციელებს. ცელებენ მონიტორინგის შედეგების სრულად 72 საათში გახდება ცნობილი. მერის წარმომადგენელი აცხადებს, რომ გასულ წლებში გარკვეული სახის დარღვევები ვლინდებოდა. ჩვენ ვიღებთ საანალიზო ნიმუშები სუფთა ჭურჭლიდან, სასადილო ჭურჭლიდან, როგორც სასადილო ჭურჭლიდან, ასევე სამზარეულო ჭურჭლიდან ხდება პერსონალის პირადი ჰიგიენის შემოწმება, ასევე სპეცტანსაცმელის სუფთავის ხარისხი ხელების დაბანის ხარისხი, ჭურჭლის რეცხვის ხარისხის შემოწმება. ასევე წარმოებს მზა კერძების კალორიულობის, აქ არის ორი თავი კერძის, კალორიულობის დადგენა სანიტარულ ნორმებთან შესაბამისობას. თუ გამოიკვეთება სერიოზული ხასიათის დარღვევები, გატარდება კანონით გათვალისწინებული სანქციები, ეს არის საჯარიმო სანქციები. თვეში ერთხელ მერის დაკვეთით ვამოწმებთ სასადილოებს, ვაკეთებთ კალურას და ვაკეთებთ ჩამნობენ ჩამოგარეცხს. Ну, წინათების პასუხები იყო დამაკმაყოფილებელი. ეხლა დღევანდელი შედეგი არ ვიცით, ნახავთ როგორი იქნება და კალორაშიც ბალანსი არ არის დარღვეული. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს დარღვევა. ჩავდებან ჩამონარას ჭირდება 3 დღე და კალორეს ჭირდება 2 დღე. 2 დღეში იქნება ჩვენ ვაცრებთ პასუხს. გადავცემთ მერიას. კი, 3 დღეში სრული პასუხი არის. მაყოფილი ვარ ყველანაირი სანიტარული ნორმებით. შემოდიხარ და ანათებენ ყველანი. თანამშრომლებიანა მოსამსახურე პერსონალიანა. ყვებაზე ძალიან კარგია, რაც შეიძლება კარგი.